15 აპრილის საგანმანათლებლო დაწესებულებებში მანდატურის სამსახურის დაარსების დღეა. საიუბილეო თარიღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა მანდატურებს, ფსიქოლოგებს, სოციალურ მუშაკებსა და ადმინისტრაციის თანამშრომლებს უმასპინძლა და მადლობის სიგელები დააჯილდოა. ალექსანდრე წულაძის ინფორმაციით, მანდატურის სამსახურის მიზანია ხელი შეუწყოს სკოლებში უსაფრთხო ძალადობისგან თავისუფალი, თანასწორი გარემოს შექმნას და სასკოლო კლიმატის გაჯანსაღებას. დღეისთვის მანდატურის სამსახური წარმოდგენილია საქართველოს მასშტაბით 720 საჯარო სკოლაში, სადაც მოსწავლეთა საერთო რაოდენობის 90%-ზე მეტი სწავლობს. ასევე მანდატურის სამსახური წარმოდგენილია 2 კერძო სკოლასა და 1 პროფესიულ კოლეჯში. სკოლა არის ადგილი, სადაც სკოლის მოსწავლეები არა მხოლოდ განათლებას იღებენ, არამედ უვითარდებათ უნარები და იყალიბებენ სოციალურ ურთიერთობებს. სწორედ აქედან გამომდინარე, მანდატურის სამსახური აქცენტს აკეთებს არა მხოლოდ სკოლის მოსწავლეების უსაფრთხოებაზე, არამედ მათ ფსიქოემოციურ განვითარებაზე და სკოლაში ჯანსაღი გარემოს უზრუნველყოფაზე. ჩვენი სამსახური არის მოსწავლეების, მშობლების, სკოლის ადმინისტრაციის, მასწავლებლების უპირველესი მხარდამჭერი. მანდატურის სამსახური განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს არა მხოლოდ რეაგირების ინსტრუმენტს, არამედ პრევენციის კომპონენტის გაძლიერებას, რაც აუცილებელია იმისთვის, რომ მაქსიმალურად შევამციროთ რისკები. მანდატურები განსაკუთრებული ყურადღებით ვეკიდებით ისეთ საკითხებს, რომლებიც დაკავშირებულია მოსწავლეებს შორის, ან მოსწავლეების მიმართ განხორციელებულ ფსიქოლოგიურ და სხვა სახის ძალადობასთან. მოსწავლეები ჩვენ მოგმართავენ ხშირ შემთხვევაში ბულინგთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ჩვენ მაქსიმალურად ჩართულები ვართ ასეთი ფაქტების გამოვლენაში და შემდგომ უკვე ამ ფაქტებზე ვაყენებთ შესაბამის რეაგირებას. მნიშვნელოვანი ფაქტორია ის, რომ მანდატურის სამსახურის ფუნქცია გაფართოვდა და უკვე ინკლუზიური განათლების მხარდამჭერი სისტემა უკვე მასთან მოიაზრებს, მანდატურის სამსახური მოიაზრებს, რაც თავისთავად ქმნის უფრო მოქნილ და კოორდინირებულ სამუშაო პროცესს. კულტურული მემკვიდრეობის